საღამომშვიდობის პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 8 საათზე, ქეთიკა შეკაშვილთან და ლევან ჯავახიშვილთან ერთად. საღამომშვიდობის. თბილისში სტიქიის შედეგად დაღუპულთა ხსოვნა და 10 წელი 13 ივნისის ტრაგედიიდან. სამართალდაცვის სფეროში პარტნიორობისა და თანამშრომლობის გაღრმავება საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის ვიზიტი ბაქოში და შეხვედრა აზერბაიჯანელ კოლეგასთან. რას აფინანსებს საქართველოში ბრიტანეთის საელჩო? პასუხგაუცემელი კითხვები. რატომ დუმს დიპლომატიური მისია? მუქარა და შანტაჟის ენა მიუღებელია, საპროტესტო აქცია პოლონეთის საელჩოსთან. კანონდამრღვევისთვის პოლიტიკოსის სტატუსი ფარი ვერ იქნება. ნიკა გვარამიას მორიგი პოლიტიკური პერფორმანსი და თავისუფლების აღკვეთა გადაუხდელი გირაოსთვის. კონკრეტული ციფრებით ასახული დადებითი ეკონომიკური ტენდენციები სტატისტიკის ეროვნული სამსახური ახალ მონაცემებს აქვეყნებს. ვის და რისთვის აფინანსებდა და აფინანსებს დიდი ბრიტანეთის საელჩო? პარლამენტის თავმჯდომარე დიპლომატიური წარმომადგენლობისგან კონკრეტულ კითხვებზე პასუხს და ინფორმაციის გასაჯაროებას ითხოვს. საუბარია მათ შორის 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზეც. უცხოური გრანტების არამიზნობრივ ხარჯვაზე მმართველი გუნდი უკვე დიდი ხანია საუბრობს და კონკრეტული მაგალითები მოჰყავს, რომ უცხოური დაფინანსება არასამთავრობოების გავლით ხშირ შემთხვევაში ქვეყანაში დესტრუქციას და რევოლუციურ სცენარებს ხმარდება. ანა ბერძენიშვილის სიუჟეტი. ადგილობრივი არჩევნების დისკრედიტაცია და უცხოური ფული ქართულ პოლიტიკაში. ბრიტანეთის საელჩოს პროპაგანდისა და ექსტრემიზმის დაფინანსებაში პარლამენტის თავმჯდომარე ამხელს. შალვა პაპუაშვილის საელჩოს საჯაროდ მიმართავს. ბრიტანეთის საელჩოს განცხადების შემდეგ გამჟღავნდა, რომ საელჩო აპირებდა ადგილობრივი არჩევნების ჩაშლის გაცხადებული მიზნის მქონე პარტიული პროპაგანდის და ექსტრემისტი პოლიტიკოსების დაფინანსებას, რაც ამყარებს ეჭვს, რომ ეს არ იყო პროპაგანდისა და ექსტრემიზმის დაფინანსების პირველი მცდელობა. მიუმართავ ბრიტანეთის საელჩოს გაასაჯაროოს ვის და რა თანხით აფინანსებდა 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით და ვის და რა თანხით აფინანსებს დღეს. ასევე მიუმართავ ყველას, ვისაც შესაძლოა ჰქონდეს რაიმე ინფორმაცია ბრიტანეთის საელჩოს დაფინანსებებთან დაკავშირებით მომაწოდოთ ეს ინფორმაცია. კითხვა ბევრია, თუმცა საზოგადოებას პასუხები ამ დრომდე არ მოусმენია. რა თანხა დახარჯა 2024 წლის არჩევნებზე ბრიტანეთის საელჩომ უცნობია. დიპლომატიურ წარმომადგენლობას ქრონიკამაც მიმართა, თუმცა მესამე დღეა პასუხად დუმილია. ის 4 ორგანიზაცია, რაც ჩვენ ვიხილეთ, ასევე ნათლად გამოჩნდა, რომ პირდაპირ გამიზნული მიზანი ჰქონდათ, რომ დაფინანსება გაცემულიყო ისეთ ორგანიზაციებზე, რომლებიც პირდაპირ მათი მიზანი იყო არჩევნების ჩაშლა. ამიტომ ბუნებრივია, რომ ჩნდება კითხვები არა მარტო ამ დაფინანსებასთან, არამედ სხვა დაფინანსებებთან დაკავშირებით. საელჩო იქნება თუ ნებისმიერი დამფინანსებელი, უნდა აქვეყნებდეს ინფორმაციას შემოსული თანხის ოდენობის და დაფინანსებული პროგრამების და პროექტების თაობაზე. თითქოს ელემენტარულია, მაგრამ დაუკვირდით, რამხელა რესურსი გროვდება ექსტრემიზმის განვითარების სცენარის დასაფინანსებლად. ამ ორგანიზაციებმა ჩვენ თავი დაგვამახსოვრეს, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ჩართული იყვნენ ხელისუფლების გადატრიალების მცდელობაში და ორგანიზაციები, რომლებმაც ნაცვლად იმისა, რომ სწორი შეფასებები გაეკეთებიათ საპარლამენტო არჩევნების შემდგომ, ამის ნაცვლად მათ ესე ვთქვათ, ისინი გახდნენ იმ შეთქმულების მონაწილე, რასაც ვითომ არჩევნების გაყალბება ერქვა. ბრიტანეთის საელჩოს მიმართ შალვა პაპუაშვილის კითხვები ლეგიტიმურია საპარლამენტო ოპოზიციისთვის. დადასტურდა ის, რაც აქამდეც ნათელი იყო. წინასაარჩევნოდ საელჩოს ქვეყანაში თავისი ინტერესი ჰქონდა. ბრიტანეთის საელჩოს მხრიდან დადასტურდა, რომ აპირებდა დაეფინანსებინა ისეთი ეგრეთ წოდებული NGO-ები, რომლებიც თავიდან ბოლომდე არიან მხილებულები და თავადაც აღიარებენ, რომ პირდაპირ ყიდულობენ ამ თანხით მოლოტოვის კოქტეილებს, ყველა შესაბამის რესურსს აწვდიან რადიკალური აქციის წარმომადგენლებს იმისათვის, რომ ჩამუშავონ სახელმწიფო სისტემები. ამას არც მალავენ. საქართველოში არასამთავრობო ორგანიზაციები ოპოზიციური პარტიების დანამატებს წარმოადგენენ. სწორედ მათი დაფინანსების სურვილი ჰქონდა ბრიტანეთის საელჩოსაც. რევოლუციური სცენარი, არეულობა, დესტაბილიზაცია. ეს ბოლო წლებია მესამე სექტორის ხელწერაა. ძირითადად თანხები, რომელიც შემოდიოდა უცხოეთიდან, ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციების გავლით, რა თქმა უნდა,
ხმარდებოდა ქვეყანაში რევოლუციის მოწყობას. კი ეს იფუთებოდა იმით, რომ ვიღაცა ვითომ რაღაც კეთილ პროექტს აკეთებდა, ვიღაცებს ეხმარებოდა, მაგრამ 90% თანხების მიდიოდა რევოლუციურ სცენარში. ტაბულა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, საქართველოს მომავლის აკადემია და კანონის უზენაისობის ცენტრი. ბრიტანეთის საელჩოს თვითმმართველობის არჩევნებისთვის ოპოზიციურ პარტიებთან დაკავშირებული ორგანიზაციების დაფინანსება გრანტის სახით სურდა. პოლონეთის პრემიერ-მინისტრის რიტორიკა ახალგაზრდების ნაწილისთვის მიუღებელი აღმოჩნდა. საელჩოსთან აქცია გამართეს და დონალდ ტუსკისგან ბოდიშის მოხდა მოითხოვეს. პოლონეთის მთავრობის მეთაურს კი თბილისიდან კიდევ ერთხელ შეახსენეს, რომ საქართველოს ინტერესები პირველ ადგილზეა. მაკუნა აბულაძე გვერდება. პირველ რიგში დავიწყოთ იმით, რომ ქრონიკამ კითხვით მიმართა პოლონეთის საელჩოს საქართველოში. რამდენად მისაღებია ქართველი ხალხის ევროპული მონაპოვარის პოლიტიკური შანტაჟის იარაღად გამოყენება, თუმცა როგორც მოსალოდნელი იყო დიპლომატიური უწყებისგან ამ დრომდე პასუხი არ მიგვიღია. ახალგაზრდების პროტესტის ეპიცენტრი დღეს პოლონეთის საელჩო იყო, ოფიციალური თბილისის გზავნილი ვარშავისთვის კი უცვლელი ქართველ ხალხთან მუქარა არჭრის. პროტესტის ადგილი პოლონეთის საელჩოა. ახალგაზრდები აქ ერთი მიზნით შეიკრიბნენ. დონალდ ტუსკმა ქართულ ხალხს ბოდიში მოუხადოს. მიზეზი პოლონეთის პრემიერ-მინისტრის ღია მუქარაა, რომელიც ჩვენს ქვეყანას ამჯერად ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებით აშანტაჟებს. მოქალაქეები ამბობენ, რომ მეგობარი ქვეყნის პირველი პირის მხრიდან მსგავსი უსამართლო დამოკიდებულება შეურაცხმყოფელია. ჩვენ პოლონელი ხალხის მიმართ გვაქვს პატივისცემა, ჩვენ მათთან გვაქვს მეგობრული ურთიერთობა, ხოლო მათი პრემიერ-მინისტრის განცხადება არის ქართველი ხალხის უბრალოდ დაცინვა და ქართველი ხალხის მიმართ წინააღმდეგ მიმართული ქმედება, რაც უბრალოდ არ არის მეგობრული განწყობა და შესაბამისად ჩვენთვის ეს არის მიუღებელი. მოთხოვნა არის, რომ ბატონმა ტუსკმა მოიხადოს ქართველი ხალხის მიმართ ბოდიში იმ შანტაჟის ენის გამო, რაც განახორციელა, რა განცხადებებსაც ავრცელებს საქართველოს ყოველთვის იყო პოლონეთის მეგობარი, პოლონელი ხალხის მეგობარი. ბატონი ტუსკი მხოლოდ თავის პირად ინტერესების გამტარებელი არის. მიშა სააკაშვილის ძმაკაცმა, დონალდ ტუსკმა შეურაცხყოფა მიაყენა ქართულ ხალხს, სახელმწიფოსაც დაუმსახურებელი ამ შანტაჟის ენის და მუქარის ენის ლაპარაკის გამო ქართულ ხალხს და მთლიან საზოგადოებას უნდა მოუხადოს უბრალოდ ბოდიში. პოლონეთის პრემიერ-მინისტრის შანტაჟი ახლა საინტერესო აღარ არის ნაციონალური მოძრაობისთვის. არადა სულ ცოტა ხნის წინ იმავე მოთხოვნით საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ პატრონებთან ერთად ევროპარლამენტის დერეფნებში სწორედ რადიკალები დადიოდნენ. ტუსკის ინიციატივები არ გვაინტერესებს. დონალდ ტუსკს აქვს თავისი საქმე. რას გააკეთებს, რა ინიციატივა ექნება დონალდ ტუსკს, ეს ჩვენ არ გვეხება. პოლონეთი ჩვენს ქვეყანას ეროვნული ინტერესებისა და სუვერენიტეტის დაცვის გამო აშანტაჟებს. მმართველი ძალისთვის ეს დამოკიდებულება კატეგორიულად მიუღებელია. მით უფრო იმ ფონზე, რომ ტუსკს ამ იდეის პრაქტიკაში განსახორციელებლად არც სამართლებრივი საფუძველი და არც ევროკავშირის წევრი ქვეყნების მხარდაჭერა აქვს. რა დააშავა საქართველოს ხო ქართველმა ხალხმა, რომ ეს დამოკიდებულება იყოს. ჩვენ ვიცავთ ჩვენს ქვეყანას, არავის არ ვერჩით, ვართ თავდაცვის რეჟიმში, რომ დავიცვათ ჩვენი ქვეყანა და საკუთარი ხალხი და ამ განცხადებებიდან იკვეთება, რომ თურმე ეს ყოფილა დანაშაული, რომ ქვეყანა დაიცვა საკუთარი ინტერესები, არ გაჩაღდა მეორე ფრონტი და არ შეუერთდა სანქციებს. ვიზა ლიბერალიზაციას აქვს თავისი ტექნიკური მახასიათებლები და თითოეულ ამ ტექნიკურ ბლოკში საქართველოს არის პირნათად ასრულებს თავის მოვალეობას. ამიტომ მე ვთხოვ და მოუწოდებ ყველას, რომ თავი შეიკავოს პოლიტიკური სპეკულაციებისგან და ვიზა ლიბერალიზაციის თემას, რომელიც არის მთელი მოსახლეობის მონაპოვარი, ნუ გამოიყენებენ პოლიტიკურ იარაღად. თუ მათ ნებას დაუყვებით და სახელმწიფო ინტერესებს დავთმოთ, მაშინ შეგვინარჩუნებენ თუ არა და აი ბერკეტია და მუქარა. არ გავატარებთ ამას. ჩვენ ესეთი მუქარები ვერ მოგვისმენია. ღირსებით მივიღეთ კანდიდატის სტატუსი და ასე გავაგრძელებთ მომავალში. პოლიტიკურ შანტაჟზე ქართულ ხალხს ყოველთვის ერთი პასუხი აქვს. უპირველესი საქართველოს ეროვნული ინტერესებია და ჩვენი ქვეყანა ევროპულ მონაპოვარს ამჯერადაც ღირსებით შეინარჩუნებს. საქართველოში ესტონეთის ელჩმა დღეს პირადად მოისმინა პასუხი იმ დამოკიდებულებაზე, რომელიც ესტონეთის ხელისუფლებას საქართველოს მიმართ აქვს. სამცხე ჯავახეთის რწმუნებულის აპარატის ხელმძღვანელმა დიპლომატს უთხრა, რომ ესტონეთიდან წამოსული კრიტიკა უარგუმენტო და უსამართლოა. მეგი ნარსავიძე გიამბობთ.
პასუხი ორმაგ სტანდარტს და უსამართლო მიდგომას. სამცხე-ჯავახეთის რწმუნებულის აპარატის ხელმძღვანელმა ვიზიტით მყოფ ესტონეთის ელჩს ის არამეგობრული დამოკიდებულება შეახსენა, რომელიც ჩვენი ქვეყნის მიმართ კონკრეტულ სახელმწიფოებს აქვთ, მათ შორის ესტონეთსაც. გიორგი მიქელაძემ ელჩს პირისპირ უთხრა, რომ უარგუმენტო კრიტიკა ქართველი ხალხის თვალში ბრალდებების ავტორი სახელმწიფოების იმიჯს აზიანებს. დიპლომატია წარმოგებულია მაშინ, რა თქმა უნდა, როდესაც ეს ყველაფერი დაფუძნებულია სამართლიანობაზე, ურთიერთობების თემაზე, ყველაფერი დაფუძნებულია მშვიდობიანობის პრინციპებზე, და ეს ყველაფერი აღსანიშნავება და ამიტომაც ასე ვთქვათ, სტანდარტები. სამწუხაროდ ამ ბოლო პერიოდში არაერთი აღნიშნული და აქედან გამომდინარე აღნიშნა, რომ ყველა ეს აქტივობა, ყველა ეს სახელმწიფო, რომელიც ასე ვთქვათ, უსამართლო და მოთხოვნებითა და ორმაგი სტანდარტებით სარგებლობს, აღნიშნული აზარალოს შედეგს, ასევე იმ სახელმწიფოს სტატუსს და იმ სახელმწიფოს იმიჯს ადგილობრივ მოსახლეობაში. განცხადებები და მოწოდებები, რომლებიც ჩვენი ქვეყნის ომში ჩართვას ისახავს, მიზნად უპასუხოდ არ უნდა დარჩეს. ეს ხალხის ძალის პოზიციაა. ესტონეთის ელჩს რა ეგონა, ვერ გავიგე ხა, რომ ლანძღავს საქართველოს მისი ქვეყნის ხელისუფლება და თვითონაც რომ ამ პოზიციაზეა, რომ საქართველოს ომს უსურვებს. იქ რო ჩავიდოდა ახალციხეში, ან ნებისმიერ რეგიონში რო ჩავა, რა გონია ხა? მადლობას გადაუხდია? თუ მარტო თბილისი გონია საქართველოს და გონია რომ რეგიონებში ვერ ხედავს ქართული საზოგადოება, იგივე ესტონეთის ხელისუფლება როგორ იბრძვის იმისთვის, რომ საქართველოში ომი და უბედურება იყოს და LGBT პროპაგანდა დააკანონოს. აბსოლუტურად სწორი, სამართლიანი და ლოგიკური შენიშვნა იყო რეგიონის ფარის ერთ-ერთი წარმოადგენლის მხრიდან. ესტონეთის ელჩი იმ დიპლომატებს შორისაა, რომლებიც საზოგადოებას სასამართლოში მიმდინარე სხდომებზე უნახავს. ელჩების ეს ქმედებები კი სახელმწიფო გუნდის მიერ შეფასდა როგორც მოსამართლეზე ზემოქმედების მოხდენის მცდელობა. შესაბამისად, ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ განცხადება, რომელიც ესტონეთის ელჩმა სამცხე-ჯავახეთის მხარის წარმომადგენლისგან მოისმინა, ხალხის პოზიციას გამოხატავს. ბალტიის ქვეყნები ძალიან ხშირად აკეთებენ სიცრუეზე, ტყუილზე დაფუძნებულ განცხადებებს, იღებენ ამ ტიპის გადაწყვეტილებებს. ჩვეულებრივი ორმაგი სტანდარტია, როდესაც შენ გესაუბრებიან არჩევნებზე, მაშინ, როდესაც არჩევნები ქვეყანაში პირობითად ვიძახ, ერთი მაგალითი მომყავს. ჩატარდა მართლა საუკეთესოდ, თუ გადავხედავთ გასულ წლებს, ჩატარდა ელექტრონულად. ამ არჩევნებს წოდებენ ცუდს, პრობლემებს და ნახეთ თავიანთ ქვეყანაში რა მდგომარეობა აქვს, თუნდაც არჩევნების მიმართულებით. ავიღოთ რუმინეთიც, არჩევნების შედეგი გააუქმეს. არაწყობდათ ის შედეგი, რაც დგებოდა და გააუქმეს. ჩვენ ხო ეგეთი ევროპა და ეგეთი დემოკრატია არ გვსურს. ჩვენ გვინდა ნამდვილი დემოკრატია და ნამდვილი ევროპა. კონკრეტულად თანამდებობის პირმა ძალიან ძილობიანად ყოველგვარი ეთიკის დაცვით ორმაგ სტანდარტზე მიანიშნა ესტონეთის ელჩს და ესტონეთის ზოგადად ბალტიისპირეთის ქვეყნებიდან ის პოლიტიკა, რომელსაც სამწუხაროდ ჩვენ თვალს ვადევნებთ საქართველოში, ბუნებრივია რომ იწვევს საზოგადოების რეაქციას და ამ შემთხვევაში მართლაც ძალიან ობიექტურად არის გასაგები ამ კონკრეტული თანამდებობის პირის რეაქცია. საქართველოს ხელისუფლების პოზიცია ურყევია, რომ პირველ ადგილზე დგას ქართველი ხალხის ინტერესები. ჩვენი ქვეყნის ეროვნული ღირებულებების საწინააღმდეგო გზავნილებს კი ყოველთვის საკადრისი პასუხი გაეცემა. შინაგან საქმეთა მინისტრი ოფიციალური ვიზიტით აზერბაიჯანის რესპუბლიკაშია. გეგა გელაძემ აზერბაიჯანელ კოლეგასთან შეხვედრები გამართა. რა საკითხები განიხილეს, ამას უკვე ანუკი ჩხიკვაძისგან გავიგებთ პირდაპირ ეთერში. კავკასიის რეგიონის უსაფრთხოება ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლა ორი ქვეყნის სამართალდამცავ უწყებებს შორის თანამშრომლობის გაღრმავება ის იმ საკითხების არასრული ჩამონათვალია, რომელზეც საქართველოს აზერბაიჯანის ძალოვანი უწყებების ხელმძღვანელმა პირებმა შეხვედრისას ისაუბრეს. მხარეებმა კიდევ ერთხელ დაადასტურეს, რომ მშვიდობას ალტერნატივა არ აქვს ამ პროცესში მეგობარ და მეზობელ საქართველოსა და აზერბაიჯანს განსაკუთრებული როლი აქვთ. ვიზიტის ფარგლებში შინაგან საქმეთა მინისტრმა დელეგაციასთან ერთად აზერბაიჯანის ეროვნული ლიდერი სეიდარ ალიევისა და მისი მეუღლის ხსოვნას პატივი მიაგო. ბაქოში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში შეხვედრა გავმართე ჩემ აზერბაიჯანელ კოლეგასთან, სადაც განვიხილეთ ორი ქვეყნის სამართალდამცავ უწყებებს შორის არსებული მჭიდრო პარტნიორობა და მისი გარღვევების პერსპექტივები. ქართულ დელეგაციას გეკა გელაძესთან ერთად მისი მოადგილე და ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის დირექტორი წარმოადგენდა. შინაგან საქმეთა მინისტრის პირველი ოფიციალური ვიზიტი აზერბაიჯანის რესპუბლიკაში დასრულებულია.
მალოვანუ კი ანუ კიჩხიკვაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ნიკა გვარამია ციხეშია, თუმცა მანამდე საზოგადოებამ პოლიტიკური პერფორმანსი იხილა. პოლიტიკოსის სტატუსი კანონის დარღვევის შემთხვევაში რომ ფარი ვერ იქნება, ეს ოპოზიციას დღეს კიდევ ერთხელ შეახსენეს. პარლამენტის დროებითი საგამოძიებო კომისიის ხდომაზე გამოუცხადებლობის გამო ნიკა გვარამიას აღკვეთის ღონისძიებად 30,000 ლარიანი გირაო ჰქონდა შეფარდებული, გირაოს გადაუხდელობის გამო კი აღკვეთის ღონისძიება პატიმრობით შეიცვალა. მარიამ ქართველიშვილის სიუჟეტი. გირაოს გადახდაზე დემონსტრაციული უარი ხელბორკილების დადებით დასრულდა. გვარამიას პოლიტიკური სანახაობის ფინალი ციხემდე მივიდა. პროფესიით იურისტმა ნიკა გვარამიამ კარგად იცოდა სადამდე მიდის კანონ დარღვევის გზა, რადგან დილიდან რუსთავის მე-12 ციხესთან მივიდა. იმ ციხეში, რომლის პირობების და წესების შესახებ კარგად იცის და საიდანაც ერთხელ უკვე სალომე ზურაბიშვილმა შეწყალებით დაიხსნა. რატომ უნდა გადამეხადო? მე მივიღე ის გადაწყვეტილება, რომელიც ჩემი შინაგანი რწმენით და საქართველოს კანონმდებლობით იყო სწორი. ვიდრე გვარამია ყურადღების მიქცევის გზებს არჩევდა, სასამართლო მისივე ბრალდების საქმეს განიხილავდა. სახელმწიფო ბრალმდებელმა გვარამიას მიმართ შეფარდებული ნაკლებად მკაცრი აღკვეთის ღონისძიების უფრო მკაცრით შეცვლა მოითხოვა. ადვოკატებს სათქმელი არაფერი აღმოაჩნდათ. მოსამართლემ გირაო პატიმრობით შეცვალა. ამ საქმეში მთავარი პრობლემა არის სამართლებრივი შეფასება და არა ფაქტები. ნიკა გვარამიას ბრალდების საქმე პარლამენტის დროებით საგამოძიებო კომისიაზე გამოუცხადებლობით იწყება. დაიბარეს არ მივიდა, რის შემდეგაც სისხლის სამართლის კოდექსის 349 მუხლით გამოძიება დაიწყო. პროკურატურას გვარამიასთვის პატიმრობის შეფარდება არ მოუთხოვია. მოსამართლემ კი მას 30,000 ლარიანი გირაო დააკისრა. გადახდის ვადა 7 ივნისს ამოიწურა. საქმის პროკურორისთვის გირაოს გადახდაზე დემონსტრაციული უარი კანონ დარღვევის მიზან მიმართული ქმედება. არ გადაიხადა აღკვეთის ღონისძიების სახით განსაზღვრული გირაოს ოდენობა, ასევე ამას დაემატა ის გარემოება, რომ ბრალდებული არ წინას ხდომაზე, არ დღევანდელ ხდომაზე არ გამოცხადდა, რაც პირდაპირ მიუთითებდა მისი მხრიდან მომდინარე საფრთხეზე, რომ მომავალშიც არსებობდა მისი მხრიდან თუნდაც მიმალვის საფრთხე, ყოველივე ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე, ვინაიდან არსებობდა უფრო მკაცრი აღკვეთის ღონისძიების გამოყენების საფუძველი, ჩვენ დავაყენეთ შუამდგომობა, რაც გაიზიარეს სასამართლომ და ბრალდებულ ნიკა გვარამიას შეუფარდა პატიმრობა. ეს არის პირდაპირ თავის არიდება და მართლმსაჯულებისთვის ხელის შეშლის მცდელობა. ნიკა გვარამია, ნიკა მელია, ზურაბ ჯაფარიძე, ირაკლი ოქრუაშვილი. 4-ვე ოპოზიციონერი არც საგამოძიებო კომისიაზე მისულა და არც გირაოს თანხა გადაუხდია. 4-ვემ კანონი რამდენჯერმე მიზან მიმართულად დაარღვიეს. და რა შეფასებები გაკეთა გვარამიას საკითხზე, ამას უკვე სიუჟეტის ავტორი მარიამ ქართველიშვილი პირდაპირ ეთერში გვეტყვის. კანონის დარღვევას პოლიტიკური იარაღად ვერავინ გამოიყენებს. გვარამიას პოლიტიკური დრამა მისივე მიზან მიმართული ქმედების შედეგია. სახელისუფლებო გუნდისთვის და დეპუტატებისთვის პოლიტიკური სტატუსი სასჯელისგან თავის არიდების ფარი ვერ იქნება. ნაციონალური მოძრაობისთვის კი გვარამიას მხრიდან კანონის დემონსტრაციულად დარღვევა და კანონ დარღვევაზე სასამართლოს რეაგირება პოლიტიკურია. ნიკა გვარამია თავად ნამდვილად მზად იყო და ამაზე საჯაროდაც საუბრობდა მოსამართლო ტყვეობისთვის. თავისუფლება ნიკას. აი ეს შოუების ხასიათზე როგორ იქნებოდა ბატონი გვარამია მათ შორის, ამას ვნახავდით მე იქ კაცების ყმუილი რო ესმოდა ყველა პატიმარს. მე ნახავდა ის როგორ წავიდოდა ესეთი თეატრალური შოუებით ციხესთან და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ არ ვამადლით რომ დღეს პენტენციურ სისტემაში ასეთი სიტუაციაა, ასეც უნდა იყოს, მაგრამ ყველაფერს აქვს ზღვარი. როცა შენ გინდა დააბრუნო ის რეჟიმი, რომელიც აი ესე ექცეოდა საზოგადოებას და გვარამია ზუსტად იმ რეჟიმის ერთ-ერთი იდეოლოგი გახლდათ. რაც არ უნდა პოლიტიკური იარაღად, პოლიტიკურ თამაშებში ჩაერთოს ბატონი გვარამია და მისი კოლეგები, ფაქტი ერთია, მათ დაარღვიეს კანონი და ძალიან სამწუხაროა, რომ ისიც და მისი კოლეგებიც ამ კანონის დარღვევას და შემდგომ პროკურატურის რეაგირებას ახდენენ ხოლმე, აქცევენ ხოლმე პოლიტიკური თამაშების ერთ-ერთ იარაღად. პირველი შემთხვევა არ არის, რასაც ხედავთ ზოგიერთი პოლიტიკოსის მხრიდან კანონის დარღვევას. ეს ყველაფერი ხდება მიზანმიმართულად, თუმცა როდესაც შენ არ ვღებ კანონს, რა თქმა უნდა, პოლიტიკოსის სტატუსი ვერ იქნება ამ ყველაფრის ფარად. რა თქმა უნდა, ხელისუფლება იმოქმედებს კანონის ფარგლებში.
გირეოს არ გადახდის შემდეგ დაკავებული ნიკა გვარამიას ბრალდების საქმის განხილვა გრძელდება. სასამართლო პროცესი 24 ივნისს არის ჩანიშნული. დროებით საგამოძიებო კომისიის ხდომაზე გამოუცხადებლობა კი სისხლის სამართლის კოდექსის 359 მუხლით განსაზღვრული დანაშაულით და სასჯელით ისჯება. სასჯელი ასეთია: ჯარიმა, საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომა ან 1 წლამდე პატიმრობა. მადლობა მარიამ, ეს მარიამ ქართველიშვილი იყო. თბილისის საქალაქო სასამართლომ პოლიტიკური თანამდებობის პირების შეურაცხყოფის ფაქტებზე იმსჯელა. საქმის მასალებში 40-მდე ფაქტობრივი მტკიცებულებადებს. ის რაც ოპოზიციისთვის გამოხატვის თავისუფლებაა, ქართული კანონმდებლობით დასჯადია. ასეთია საერთაშორისო პრაქტიკაც ევროპის ბევრ ქვეყანაში მსგავსი ქმედება სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა. გიორგი აბაზაძე გვერდება. სიძულვილისა და ცილისწამების უცხოეთიდან დაფინანსებული კამპანიის მიზანი არის საზოგადოების ერთმანეთთან დაპირისპირება და ღირებულებებისგან დაცლა. კრიტიკული პოზიციის სიზღვის ენით გამოხატვა, რომ არ არის ქართული მოვლენა, სწორედ ამ არგუმენტით შეიტანა ფრაქცია ქართულმა ოცნებამ შინაგან საქმეთა სამინისტროში სარჩელი. მართველი პარტია მიიჩნევს, რომ ეს ყველაფერი არის უცხოეთიდან დაფინანსებული და წახალისებული. იქ კი მსგავსი დესტრუქცია მკაცრად ისჯება, ვინაიდან დასავლეთში კონსტიტუცია იცავს სიტყვის თავისუფლებას და არა სიძულვილის ენას. შეურაცხყოფა და სიძულვილის ენა კანონით ისჯება. ფრაქცია ქართული ოცნების სარჩელის საფუძველზე აქტივისტები, პოლიტიკოსები და ჟურნალისტები მათ მიერ სხვადასხვა დროს გაკეთებული და დაწერილი შეურაცხმყოფელი განცხადებების გამო ჯარიმდებიან. საქმის მასალებში 40-მდე ფაქტობრივი მტკიცებულებადებს. გასცდნენ გამოხატვის თავისუფლებას და მათმა გამონათქვამებმა შეიცინეს შეურაცხყოფელი ხასიათი, შედგა ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმები და წარედგინა თბილისის საქალაქო სასამართლოს. დღევანდელი მონაცემებით აღნიშნული პირების რაოდენობა არის 18. შევიწროება, გინება, შეურაცხყოფელი ტერმინების გამოყენება და დამცირება ის რაც საზოგადოების წევრებს ერთმანეთთან აპირისპირებს, ნაცმოძრაობისთვის გამოხატვის თავისუფლებაა. ეშინია რეჟიმს ნებისმიერი თუნდაც მკვახე სიტყვისა, ნებისმიერი თავისუფალი სიტყვისა, ნებისმიერი თავისუფალი აზრისა, ნებისმიერი თავისუფალი ადამიანისა. ღირებულებებისგან დაცლილებს და ზისღის კამპანიის ავტორებს საპარლამენტო ოპოზიცია სპეკულაციებისგან თავის შეკავებას ურჩევს და საერთაშორისო პრაქტიკიდან მაგალითებს შეახსენებს. ჩვენ ცივილიზებული სამყაროდან ვიღებთ მაგალითებს, მათ შორის, რა თქმა უნდა, შეერთებული შტატებიდან ყოველთვის ავიღებთ მაგალითებს, რომ საქართველოში ზისღის პოლიტიკა დასრულდეს. ეს ჩვეულებრივი ერთი და იგივე ხელწერაა. ჩვენ ხო ხედავთ ამერიკაში დააკავეს პიროვნება, რომელიც ნიღბებს ურიგებდა აქციებზე ადამიანს და წაუყენეს ბრალი სამოქალაქო დაპირისპირების განხეთქილების შეტანაში. შეურაცხყოფა და სიძულვილის ენა დასავლეთში მკაცრად ისჯება. ევროკავშირის წევრ ქვეყნებში და არა მხოლოდ სასჯელი პატიმრობასაც ითვალისწინებს. საფრანგეთი, გერმანია, იტალია, საბერძნეთი, ესპანეთი, დანია, ფინეთი, ბელგია, ნიდერლანდები. ეს მცირე ჩამონათვალია, სადაც მსგავს შემთხვევებზე ხშირად დამღოვებს სისხლის სამართლებრივი პასუხისგება ეკისრებათ. ქართული ოცნება სიძულვილის წახალისებასა და დაფინანსებაში ევრობიუროკრატიისა და დიპლომატიური უწყებების როლზე საუბრობს, რადგან უცხოური დაფინანსება სწორედ იმ ძალებს ხმარდება, რომლებისთვისაც სიზღვის კამპანია ყოველდღიურობაა. ექსტრემიზმს დონორები არ ემიჯნებიან. ეროვნული უსაფრთხოებისათვის ერთ-ერთი საგანგებოდ მნიშვნელოვანი თემა ის, რომ საზოგადოების წარმომადგენელთა შორის არ მოხდეს შეჯახება. რასაკვირველია ესეთი თავდასხმები, მით უმეტეს, როდესაც დაგეგმილია და ამის უკან კონსპირაციული გეგმა უნდა იყოს კანონის ძალით შეჩერებული. როდესაც თავისუფლებას აძლევ, ყოველგვარი საფუძვლის გარეშე ბინძურის სიტყვებით შეურაცხყოფა მიაყენო პოლიტიკოსებს. ვის საქმიანობიდან გამომდინარე საჯარო სივრცეში გაავრცელო ისეთი ინფორმაცია, რომელიც არის შეურაცხყოფელი მას. მიუხვდა მცირეწლოვანი ბავშვებით მყოფ საქართველოს პარლამენტის დეპუტატს. ყველაფერი გააკეთო იმისთვის, რომ ის გამოიყვანო წყობიდან და რაღაც ნეგატიურ ჭრილში წარმოაჩინო. ის საკუთარი შეურაცხყოფით, საკუთარი მხრიდან, ანუ მისი მხრიდან დაწყებული შეურაცხყოფით ბუნებრივია რომ ეს იყოს პასუხგაცემული. ამდენი თვეა უკვე ვაკვირდებით უცხოეთიდან ზისღის ენის კამპანიას, მის დაფინანსებას, მის ხარდაჭერას. ჩვენ სხვა გზა არ დაგვჩვენია გარდა შესაბამისი რეაგირებისა. ჯანსაღ კრიტიკაზე კი არა საუბარი. აქ საუბარი პირდაპირ ლანძღვაგინება წყევლა და ის ზისღის ენა, რაც ჩვენ გვესმის პოლიტიკოსების, ვაი ჟურნალისტების და სხვათა მხრიდან, როდესაც ასეთი მასშტაბური განსაკუთრებით იქნება ასეთი ტიპის ზისღის კამპანია, ჩვენ იძულებულები ვართ რომ ვუპასუხოთ და შესაბამისი სამართლებრივი რეაგირება მოვითხოვოთ. რადიკალური ჯგუფების დღის წესრიგად ქცეულ და ხელოვნურად თავს მოხვეულ ზისღის აგრესიულ კამპანიას უცხოელი დონორები, ოპოზიციისა და მოკავშირე არასამთავრობოების საშუალებით აწარმოებენ.
საპროკურორო საბჭომ გენერალური პროკურორობის კანდიდატის პარლამენტისთვის წარსადგენად შესაბამისი პროცესი დაიწყო, რაც კანონში შეტანილი ცვლილებების თანახმად ერთ კვირაში უნდა დასრულდეს. საპროკურორო საბჭოს თითოეულ წევრს უფლება აქვს დაასახელოს გენერალური პროკურორობის ერთი კანდიდატი. საპროკურორო საბჭოს მიერ მხარდაჭერილად ჩაითვლება, თუ მას ხმას მისცემს საპროკურორო საბჭოს სრული შემადგენლობის უმრავლესობა. მხარდაჭერილ კანდიდატს კი საპროკურორო საბჭოს შესაბამისი დასაბუთებით უკვე პარლამენტს წარუდგენს. კონკრეტული ციფრებით ასახული დადებითი ეკონომიკური ტენდენციები. სტატისტიკის ეროვნული სამსახური მაისში ექსპორტის საგარეო სავაჭრო ბრუნვისა და სავაჭრო ბალანსის მონაცემებს აქვეყნებს. სამივე მიმართულებით ქვეყანას პროგრესი აქვს. მთავრობის ეკონომიკურ გუნდს მოლოდინი აქვს, რომ პოზიტიური მონაცემები ქვეყანაში სამუშაო ადგილების შექმნაზე, ასევე წლის განმავლობაში მაღალი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელზე აისახება. ნინი ჩუბინიძე გიამბობთ. უკვე რამდენიმე წელია საქართველოს ეკონომიკური პარამეტრები სტაბილურად ზრდის ტემპით ხასიათდება. დაბალი ინფლაციისა და მაღალი ეკონომიკური ზრდის ფონზე დადებითი ტენდენციებია სავაჭრო სფეროშიც. იანვარ-მაისში საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 10 მილიარდ დოლარამდე შეადგინა. ეს კი გასული წლის მონაცემებს 13.3%-ით აღემატება. პირველ 5 თვეში გაზრდილია როგორც ექსპორტი, ასევე იმპორტი. ექსპორტი ნაჭარბებს 2 მილიარდ 595 მილიონ დოლარს, ხოლო იმპორტი 7 მილიარდ 190 მილიონ დოლარს. რაც იმას ნიშნავს, რომ ორივე მიმართულებით გვაქვს ზრდა, ექსპორტი 14.6%-ით, ხოლო იმპორტი 12.8%-ით. მაისში რეკორდულად 16%-ამდე გაიზარდა ექსპორტი, რომელმაც 580 მილიონ დოლარზე მეტი შეადგინა. პირველ 5 თვეში კი ექსპორტი 14.6%-ით გაიზარდა. ეს აქტივობა, რომელიც განაპირობებს მათ შორის ქვეყნიდან პროდუქციის ექსპორტს მომდევნო თვეებშიც გაგრძელდება, რაც პოზიტიურად აისახება ერთი მხრივ როგორც ქვეყანაში სამუშაო ადგილების შექმნაზე, ასევე მაღალი ეკონომიკური ზრდის პარამეტრებზე. ექსპორტი არის ახალ ისტორიულ მაქსიმუმზე 580 მილიონი დოლარი იზრდება ექსპორტი, იზრდება ეკონომიკა და ჩვენ ძლიერ შედეგებს ვუყურებთ წლის ბოლოსათვისაც. ექსპორტის ზრდის ფონზე ადგილობრივი წარმოების მთავარ მხარდამჭერ სააგენტო აწარმოე საქართველოში განმარტავა, რომ ფინანსური დახმარების გარდა ქართულ მეწარმეებს უცხოელი ინვესტორების მოძიებასა და მათთან კონტაქტის დამყარებაში ეხმარებიან. სააგენტო ქართული მეწარმეების მხარდასაჭერად წელს კიდევ ერთ სიახლეს აანონსებს. ექსპორტის მხარდაჭერის სტრატეგიის დასრულება, რომელიც ჩვენ შევიმუშავეთ EY-ის თურქეთის და საქართველოს ოფისებთან ერთად და ამ სტრატეგიის საფუძველზე დაახლოებით 10 ახალი ინიციატივა დაინერგება სააგენტოში. გეგმავთ, რომ უახლოეს მომავალში დაინერგოს ექსპორტიურად ტრანსფორმაციის სპეციალური პროგრამა, პირები, რომლებიც არ არიან ექსპორტიორები და სურთ გადაიქცნენ ექსპორტიორებად, მათთვის იქნება სპეციალიზებული პროგრამა და ასევე ჩვენ გვექნება ელექტრონული კომერციის მხარდამჭერი მექანიზმი. ეკონომიკური გუნდის პროგნოზით ღონისძიებები, რომლებიც ქვეყნიდან პროდუქციის ექსპორტს უწყობს, ხელს მომდევნო თვეებშიც გაგრძელდება. ეს კი პოზიტიურად აისახება ერთი მხრივ ქვეყანაში სამუშაო ადგილების შექმნაზე, მეორე მხრივ კი მაღალი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებზე. 21 დაღუპული, 2 უგზო უკლოდ დაკარგული და ასობით დაზარალებული ადამიანი ეს 2015 წლის 13 ივნისის ტრაგედიის შედეგია. სტიქიამ, რომელიც თბილისს ღამით დაატყდა თავს, საცხოვრებელი სახლების საგზაო ინფრასტრუქტურა და საკომუნიკაციო სისტემები გაანადგურა. ადიდებულმა ვერ მთლიანად დატბორა მზიურისა და ზოოპარკის ტერიტორია. ცხოველების დიდი ნაწილი დაიღუპა. მაკო ლორთქიფაინძე გვერდება. ოჯახები ტრაგედიის პირისპირ განსხვავებული ისტორიებით, თუმცა საერთოდ ტკივილით. 13 ივნისის სტიქიის დროს დაღუპულთა ოჯახის წევრები ყოველ წელს მოდიან აქ ხსოვნის მემორიალთან, რადგანაც ეს ადგილი არის, შეიძლება ითქვას, სიმბოლო თავიანთი ოჯახის წევრების სულების უკდავყოფის. 10 წელი გავიდა უმძიმესი ტრაგედიიდან და წლებთან ერთად იზრდება ამ ადამიანების ტკივილი, იზრდება მონატრება. უმძიმესი ტრაგედიის ღამე, ასე ჩაიწერა 2015 წლის 13 ივნისი დედაქალაქის ისტორიაში. ეს ადგილი ყველაზე კარგად იცნობს იმ ადამიანების ტკივილს, რომლებმაც 10 წლის წინ ოჯახის წევრები და ახლობლები დაკარგეს. 13 ივნისის მემორიალი წლები ამოგონებების და დიდი მონატრების გაზიარების სივრცეა. აქ შეკრებილ ადამიანებს წარსულის გახსენება უჭირთ, რადგან დროსთან ერთად მათი მწუხარება კიდევ უფრო ძლიერდება. სამწუხაროდ ჩვენ ვერ მოვახერხეთ ჩვენი ოჯახის წევრის თხოვნა, დღემდე უზოგო დაკარგულად ითვლება, თუმცა ეს არის ადგილი და ეს არის ის ხე, რომელიც ტკივილს გვაერთიანებს აქ ოჯახის წევრებს და ერთმანეთს უზიარებთ და
ეს ტკივილი რომელიც ყოველ შეხვედრისას ახდება მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ერთად გადავიტანოთ. მთავარი სათქმელი სტიქიური უბედურების დროს დაღუპულთა ოჯახის წევრებისგან დღეს მადლობა იყო. ივლიტა ჯიბუტის მამა ტკივილის გაზიარებისა და თანადგომისთვის საზოგადოების მადლიერია. მადლობა მინდა ამ ტრაგედიის ჩვენი მწუხარების გაზიარებისათვის, რომ გახსოვთ ჩვენი შვილები, ჩვენი ახლობლები, ამისათვის დიდი მადლობა, რომ დღეს ყოველ 13 ივნისს თქვენ აქ იკრიბებით, მოდიხართ ქალაქის ხელმძღვანელობა, უბრალო მოქალაქეები და იზიარებთ ჩვენს მწუხარებას. 13 ივნისის უმძიმესი ღამე გაიხსენეს დღეს დაღუპულთა მემორიალთან. სულის მოსახსენიებელ პანაშვიდს დედაქალაქის მერი და საკრებულოს თავმჯდომარე ესწრებოდნენ. ითქვა, რომ ეს დღე დიდ ტრაგედიასთან ერთად მოქალაქეების განსაკუთრებული ერთიანობის სიმბოლოა. მართლაც ძალიან მძიმე იყო თუ გავიხსენებთ რა ხდებოდა 13 ივნისს 2015 წლის 13 ივნისს. ყველა დიდი და პატარა გაერთიანდა იმისთვის, რომ ხარში დადგმოდა ჩვენს დედაქალაქს და მთელ მსოფლიოს დავანახეთ თუ რა შეუძლია ერთობას და ძალიან ბევრი რამე გაკეთდა, თუმცა სამწუხაროდ ყავს დაღუპული ადამიანები და კიდევ ერთხელ უსამძიმრებ მათ ოჯახებს. ერთგულობის დემონსტრირება იყო ჩვენ დედაქალაქში, ზოგადად საქართველოში და ვიმედოვნებ, რომ მარტო ტრაგედიები არ უნდა გვაერთიანებდეს ჩვენ ერთს. ასევე მე ყველა იმ ადამიანს მადლობა მინდა გადაუხადო, რომ იმ დღეებში დაუღალაო შრომობდა თითოეული მოქალაქე, მაშველი, ვინც ჩართული იყო ამ სტიქიასთან ბრძოლაში. სტიქიის დროს დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგეს მეხანძრეებმა. წყალდიდობას ემსხვერპლა მეხანძრე მაშველი ზურაბ მუზაშვილიც. მან სამაშველო ოპერაციის დროს 6 ადამიანი გადაარჩინა. თვითონ კი წყლიდან გამოსვლა ვეღარ შეძლო. კოლეგები მუზაშვილის მშობლიურ სოფელში იმყოფებოდნენ, სადაც გმირულად დაღუპული მაშველის მემორიალი გვირგვინით შეამკეს. დედაქალაქის ისტორიაში 13 ივნისი უმძიმესი მოგონებების დღეა. დღე, როდესაც ძლიერი წვიმის შედეგად ადიდებულმა მდინარე ვერემ 21 ადამიანი იმსხვერპლა, 2 უგზო-უკლოდ დაიკარგა. უსახლკაროდ დარჩა 30 ოჯახი, ასობით მოქალაქე კი დაზარალდა. განადგურდა საცხოვრებელი სახლები, გზები, ხიდები და გვირაბები. ხვარცოფმა გაანადგურა მზიური და ზოოპარკი, სადაც ევაკუაციისას 3 ადამიანი დაიღუპა. სახელმწიფოს მხარდაჭერა ფერმერებს, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი იმერეთში. დავით სონღულაშვილმა ბაღდათის მუნიციპალიტეტის სოფელ ვარციხეში საწარმო დაათვალიერა, ასევე შეხვედრა გამართა ფერმერებთან და მეწარმეებთან. თამარ ჩიკვატიაგი ამბობთ. ბაღდათის მუნიციპალიტეტის სოფელ ვარციხეში თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი მოცვის საწარმო სახელმწიფოს ფინანსური მხარდაჭერით შეიქმნა. ის 3,5 მილიონ ლარზე მეტ ინვესტიციას ითვლის, ყოველ წელს 300 ტონამდე ლურჯ მოცვს ამუშავებს და გააქვს როგორც ადგილობრივ, ასევე საექსპორტო ბაზრებზე. ყოველწლიურად მოცვის ბაღები იზრდება და ციფრებს შეგვიძლია ვთქვათ, რომ წინა წელთან შედარებით 30% გაზრდილი არის წლევანდელ წელს. მოცვის მოსავალი ერთ-ერთი საექსპორტო პროდუქცია არის, ზუსტად ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ თხილი და სხვა კულტურებთან ერთად მოცვის ბაღებიც იყოს მხარდაჭერილი. სრული დაფინანსება, რომელიც მივიღეთ სოფლის განვითარების სააგენტოდან 600,000 ლარს აღემატება. მნიშვნელოვანია, რომ ამის გარეშე ვერ შევძლებდით ჩვენ პროდუქციის სათანადოდ მომზადებას ექსპორტისთვის. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრი იმერეთის სურსათის ეროვნული სააგენტოს ოფისში იმყოფებოდა, სადაც სამსახურის თანამშრომლებს შეხვდა და სააგენტოს მუშაობას გაეცნო. ადგილზე გაეცნო ასევე უახლესი აპარატურით აღჭურვილი ქუთაისის ზონალურ დიაგნოსტიკური ლაბორატორიის მუშაობას. ლაბორატორიაში დაგეგმილია ახალი თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ფუნქციების დამატება, რაც კიდევ უფრო გააძლიერებს მის მუშაობას. მინისტრმა გარემოს ეროვნული სააგენტოს იმერეთის რეგიონული ოფისიც დაათვალიერა და ანონსდა სამსახურის ახალი შენობის მშენებლობა, რომელშიც თანამედროვე ტიპის ლაბორატორიები და ობსერვატორია იქნება. გეგმავთ გავაძლიეროთ გეოლოგიური და ჰიდროლოგიური საველე ჯგუფების შესაძლებლობები, რაც მუნიციპალიტეტებთან მჭიდრე თანამშრომლობის საფუძველზე მოგცემს იმის საშუალებას, რომ დროულად მოვახდინოთ მოსალოდნელი საფრთხების იდენტიფიცირება და მყისიერი რეაგირება. გარემოს დაცვა რომ მთავრობის პრიორიტეტია, ეს დავით სონღულაშვილმა გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის სამსახურში შეხვედრის დროს განაცხადა. შეხვედრაზე ითქვა, რომ იმერეთის რეგიონში განსაკუთრებული ყურადღება უკანონო ტყით სარგებლობას, ბრაკონიერობას, წიაღის უკანონო მოპოვებასა და ატმოსფერული ჰაერის დაბინძურებას ექცევა. მინისტრმა საუბრისას აღენიშნა, რომ თანამშრომლებისთვის შესაბამისი სათანადო პირობების და თანამედროვე ტექნიკური საშუალებების აღჭურვის პროცესი კვლავაც გაგრძელდება, რომელიც ეფექტიანობის სახელმწიფო კონტროლის განხორციელებისთვის უმნიშვნელოა.
134 თანამშრომელი, მათ შორის 15 მეტყევე და 72 ტყის მცველი. სადღეო სამსახურის შენობა, რომელიც აღჭურვილია მაღალი სტანდარტების ინვენტარითა და ტექნიკით. გარემოს დაცვითი პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი ნაწილი ტყით უკანონო სარგებლობის აღკვეთაა. სოციალური გარანტიები, საკანონმდებლო ცვლილებები და სიახლეები, რომელიც დღეს მინისტრმა გაგვაცნო, ჩვენ ყველას ჩვენ საქმიანობაში გვაძლევს უდავო мотиваციას. მინისტრმა იმერეთის რეგიონის ყველაზე პოპულარული ტურისტული ადგილი პრომეთეს მღვიმეც დაათვალიერა. მღვიმე ყოველწლიურად ათობით 1000 ადგილობრივ თუ საერთაშორისო სტუმარს მასპინძლობს. 2015 წლიდან დღემდე პრომეთეს მღვიმეში სახელმწიფოს მიერ 4.555.000 ლარის ინვესტიცია განხორციელდა. ნარკოდანაშაულისთვის ბრალდებულს 14 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულმა უკანონოდ შეიძინა და შეინახა ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი, შემდგომში კი მის რეალიზაციას ახდენდა. გივი კუჭავაგი ამბობდა. ვიდეო ჩანაწერში ნათლად ჩანს, როგორ ასაღებს ბრალდებული ხელიდან ხელში გადაცემის მეთოდით ძიმე ნარკოტიკულ საშუალებას. სამართალდამცველებმა დაკავებულისგან რამდენჯერმე საკონტროლოდ შეისყიდეს ნარკოტიკი და შესყიდვის ფაქტების ფარული აუდიო-ვიდეო ჩანაწერებიც აქვთ. სასამართლო პროცესზე გამოკვლეული მტკიცებულებებით დადგინდა, რომ ნარკოტიკული დანაშაულისთვის ნასამართლოებმა ბრალდებულმა უკანონოდ შეიძინა და ინახავდა მძიმე ნარკოტიკულ საშუალება ჰეროინს, რომელსაც ყიდდა. მტკიცებულებებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა, რომელიც ასევე ნარკოტიკული დანაშაულისთვის იყო ნასამართლები, უკანონოდ შეიძინა ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი, რომლის რეალიზაციასაც ახორციელებდა. ჩანაწერებში ნათლად ჩანს, რომ ბრალდებული ახორციელებდა სწორედ ნარკოტიკული საშუალების რეალიზაციას. თბილისის საქალაქო სასამართლომ ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენის შენახვისა და გასაღების ფაქტზე ბრალდებული დამნაშავე ცნო და 14 წლით თავისუფლების აღკვეთა განუსაზღვრა. დაკავებულის ადვოკატი კომენტარისგან თავს იკავებს. თბილისის საქალაქო სასამართლომ სრულად გაიზიარა პროკურატურის მიერ წარდგენილი მტკიცებულებები და ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენის, შენახვის და გასაღების ფაქტზე ბრალდებული პირი დამნაშავე ცნო. მოცემულ შემთხვევაში გამოკვლეული მტკიცებულებების საფუძველზე სასამართლომ დადგენილად მიიჩნია ბრალად წარდგენილი ქმედების ჩადენის ფაქტი. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა მსჯავრდებული სასამართლოს განჩინების საფუძველზე დააკავეს. დაკვლევ საქართველოს გეომფესტი ქუთაისში იმერული კერძები და იმერული ღვინო 3 დღის განმავლობაში ადგილობრივებსა და ქალაქის სტუმრებს მრავალფეროვანი ღონისძიებები ელით. ხათუნა მაისურაძისა და ნინი მაისურაძის სიუჟეტი. კულინარიული თავგადასავალი, რომელიც ადგილობრივ ნაწარმს, საბავშვო გასართობ ადგილებს და ტრადიციულ სამზარეულოს აერთიანებს. დღეიდან 3 დღის განმავლობაში გემოფესტი ქუთაისში მასპინძლობს სტუმრებს. ფესტივალი ნებისმიერი გემოვნების ადამიანს საშუალებას აძლევს ნამდვილი იმერული სტუმარ მასპინძლობა პირდაპირ ქალაქის გულში შეიგრძნოს. ეს არის შესაძლებლობა უკეთ გაიცნო რეგიონი იმით, რაც მას ყველაზე ბუნებრივად გამოხატავს. ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის დღეს ქუთაისისთვის, იმიტომ რომ ტრადიციულად ეს გახდა ქალაქის ძალიან მაგარი დღესასწაული. ჩვენ მაგალითად წარმოდგენილი ვართ იმერული კუპატით, რომელიც გავასტრიტფუდეთ და ასევე ლეჩხუმური ლორი დავაძმობილეთ იმერულ მწვანელობიოს შაშკვლავთან ერთად. სტრიტფუდის უგემრიელესი და უმარტივესი კერძები შეგვიძლია ვანახოთ ყველას. ქუთაისი არის ძალიან გემოვნებიანი ამ დღეს, განსაკუთრებულად გემოვნებიანი. ყველაზე სურნელოვანი ჩემ კერძებს, რაც შეეხება ღორის ხორცის ბრაწულა ალუბლის ტკბილცხარე საუსით, შექინძული ქათამი პიტაში, შებოლილი ლობიოს ფურთები იმერული აჯიკით. ფესტივალი განსაკუთრებით ტურისტებს იზიდავს. ეს არის შესაძლებლობა უცხოელებმა არამხოლოდ კერძები დააგემონონ, არამედ იგრძნოს საქართველოს ავთენტიკურობა. გემოების მრავალფეროვნებასთან ერთად ფესტივალი კულტურულ გამოცდილებასაც სთავაზობს სტუმრებს. ქუჩის მუსიკა, ოჯახური რეცეპტები, კულინარიული მასტერკლასები და ხალხი. ყველაფერი, რაც ქალაქს განსაკუთრებულ ატმოსფეროს სცემს. შესანიშნავია, რომ ამდენ ადამიანს მიეცა ერთად თავმოყრის მეგობრებთან შეხვედრისა და ადგილობრივი სამზარეულოს დაგემოვნების შესაძლებლობა. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქის განვითარებისთვის, ჩვენი ქალაქის კულტურული და არა მარტო კულტურული ყოველდღიურობისთვის, ტურიზმის განვითარებისთვის. გემოფესტი ქუთაისში მესამე წელია ტარდება და წლიდან წლამდე სულ უფრო პოპულარული ხდება. ფესტივალის მთავარი მიზანი ტრადიციული გასტრონომიის სამიზნე აუდიტორიამდე მიტანა და მეწარმეების მხარდაჭერაა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაიზარდა ოდენობა და ბევრად მეტი ახალი მონაწილე შემოუერთდა. სულ 50 მონაწილე ყავს. ბევრმა გემოფესტივალმა სწორედ გემოფესტის შემდეგ დაიწყო ბიზნესი, გახსნა საკვები ობიექტი. როდესაც მოგზაურები
წამოდიან, უკვე ახალ ობიექტებს სტუმრობენ და მთლიანობაში ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ტურიზმს ძალიან ეხმარება. გემოფესტის პირველი დღე კონცერტით დასრულდება. ქვეყნის კულტურული პოტენციალის პოპულარიზაცია და რეგიონული ტურიზმის განვითარება მთავრობის პრიორიტეტია. რუსთაველის თეატრში კახი კავსაძის 90 წლისადმი მიძღვნილი საღამო გაიმართა. ღონისძიებაზე, რომელიც ირაკლი კავსაძემ მამის ხსოვნას მიუძღვნა, კინოსა და თეატრის ლეგენდარული მსახიობი, მეგობრებმა, კოლეგებმა, ოჯახის წევრებმა და რუსთაველის ეროვნული თეატრის დირექტორმა რობერტ სტურუამ გაიხსენეს. საიუბილეო საღამო საქართველოს კულტურის მინისტრის მხარდაჭერით გაიმართა. შორინა კოპალეიშვილი გვიამბობს. მთელი მისი არსებითა და თავდავიწყებით შექმნილი როლებით 90 წლის კახი კავსაძე ამჯერადაც იდგა რუსთაველის ეროვნული თეატრის სცენაზე. ირაკლი კავსაძემ საიუბილეო საღამოდ ქცეული მამის შემოქმედებითი თავგადასავალი სცენაზე მოგონებების სახით გააცოცხლა. თითოეული ისტორიით კახი კავსაძე სცენიდან კვლავ ახერხებდა მისი უდიდებულესობის მაყურებლის აღფრთოვანებას. როლი ჩემი ის არის, რომ კახი არის ჩემი ძმა. ეს თეატრი კახის მეორე სახლი იყო, თუ პირველი არა, 4 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც უკვე კახი წავიდა, მაგრამ ის არ წასულა, ის აქ არის, ის აქ იქნება სულ. სული ჩავბერე ამ საღამოს. ეს იყო ჩემი იდეა. თითქოს კახი სულ მუდმივად ლეიტმოტივით მიყვება ამ საღამოს. და მუდმივად კახი არის მაყურებლის წინაშე და მაყურებელს სხვადასხვა სახით ევლინება. ისეთი მრავალმხრივი იყო თვითონ ბატონი კახი, რომ აი ირაკლი იყო საგონებელში ჩავარდნილი, რომ აი როგორ უნდა მოექცე ერთ საღამოში ეს ყველაფერი. დღე და ღამე გაათენა, რომ აი ეს საღამო ესეთი სახით წარმოჩენილი იყო. მისაბაძი მაგალითებისა და გამორჩეული მეგობრობით სავსე ცხოვრების, თავდავიწყებამდე შესრულებული როლებისთვის სცენაზე, გადასაღებ მოედანსა თუ პირად ცხოვრებაში. კახი კავსაძეს ყველაზე მთავარ ჯილდოდ მაყურებლის სიყვარული ერგო. მაგრამ ვინც მას იცნობდა, დღეს მტკიცედ სჯერა, რომ იქ სადაც კახია, აუცილებლად არის თეატრიც. იშვიათია, როცა ნიჭი გადაიღვრება ასეთ კეთილშობილებაში. გაუმარჯოს იმ ვაჟკაცს, დაბდულ მსახიობს, ქართველს, იმ ოჯახში გაზრდა იმ ტრადიციების გამგზელებელს, რომელიც ყველაზე ძვირფასია ჩვენ ქვეყანაში. გაუმარჯოს კახი კავსაძე. ძალიან ღირსეული ადამიანი იყო და როგორც ბატონ რობერტ სტურუამ დღეს თქვა, რაღაც მაგალითი იყო რაღაცნაირი ვაჟკაცობის სამსახიობო საქმეში, რაც დღეს სამწუხარო დეფიციტი არის. ყოველთვის იქნება ბატონი კახი ესეთი აქტიური, ესეთი ენერგიული, მაგალითი არტისტიზმისა, მაგალითი სიყვარულისა, მაგალითი ვაჟკაცობისა. კახის ნამღერი მრავალჟამიერი, როგორც უწყვეტი კავშირი წარსულსა და აწმყოს შორის. ასე სიმბოლურად დასრულდა 90 წლის მამისადმი მიძღვნილი საღამო, სადაც მთავარი როლი ისევ დიდ მსახიობს ერგო. ზე ჩვენ ორშაბათამდე გემშვიდობთ. ნახვამდის.